ფუტკარი დაზამთრებულთკენ უკვე მიყვანილი გვყავს და ვნახულობთ ფუტკრის ოჯახს ჩარჩოს საკვები მარაგის რაოდენობას. ეს ვაროსტოპის ფირფიტები გვაქვს სამკურნალო ჩაკიდებული. ეს ტკიპის სამკურნალო პრეპარატია. ეს საკვებ მარაგს ვნახულობთ. აქ მრავალფეროვნებით გამოირჩევა ჩვენი თაფლი, ძირითადად იწარმოება აკაციის თაფლი, ჭაბლის თაფლი ნაკლებად ცოტა, ჩაჩხვის თაფლი და ასევე მინდვრის ყვავილიც, ასევე კომბინირებული შერეული თაფლი. ამ ეტაპისთვის ჩვენ დატოვებული გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ საზამთრე თაფლი, ანუ ფუტკარმა რო გამოიზამთროს ზამთრის მანძილზე და გაზაფხულზე შეხვდეს ჯამთველად და კარგად, ანუ საკვები მარაგის უკმარისობის გარეშე, ანუ მას საკმარისი ქონდეს ყველაფერი. აი ეს დაკომპლექტებულია უკვე ეს ფუტკრის ოჯახი, მას საჭიროებიდან გამომდინარე, რამდენსაც ფარავს ფუტკრის ოჯახი, იმდენი ჩარჩო გვაქვს და იმდენი შესაბამისად საკვებიც გვაქვს დატოვებული.